საღამში დობის ბატონ რობერტ, გესმით ჩვენი ხმა? გამარჯობათ, გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა რომ მოახერხეთ გადაცემაში სტუმრობა. ჩვენ ცოტა ინფორმაცია მივაწოდეთ უკვე მაყურებელს თქვენი პროფკავშირების შესახებ, თუმცა გვითხარით თქვენი პროფკავშირის დაფუძნების ისტორიაზე ცოტა რამ, როდის და რა საჭიროების გამო შექმნით თქვენს ეს გაერთიანება? კი ბატონო, სანამ მაგას გეტყოდეთ, მინდა მართლა გულწრფელად მოგილოცოთ რა, იმიტომ რომ თქვენი პროფკავშირი აი ესეთი ალტერნატივა რომელიც იქნება, აი ეს რაღაც მარჯია რა, აი ჩვენ საქმიანობას რასაც ჩვენ ვაწარმოებთ. მეტროს პროფკავშირების შექმნა, ეს პირველადი პროფკავშირებიდან ამოვიდა ერთობა 2013, იმიტომ რომ აი ეს საქმე რომელსაც ჩვენ ვაპირებდით რომ რეალურად გვეწარმოებინა და რაღაც არ მოგდიოდა რა, ხელშეკრულების ცოტა ხელს არ გვიწოდნენ ამაში და ამიტომ ჩამოვყალიბდი დამოუკიდებელ პროფკავშირებად და აი ვაგრძელებ ჩვენ ცხოვრებას. და თავარი ახლა რა არის, ისეთი მაინც საბჭოთა სინამდვილეზე მოდივარ და ესეთი ადამიანები ვართ, აი წეხანაც თქვა ხო, ამაზე ამახვილებდნენ. და პროფკავშირები როგორც ესეთი, აი ესეთი ხალხში აზრი არის, ეს არის პუწოვკების მიმცემი, რაღაც თავრობასთან და ხელმძღვანელობასთან შეკრული ორგანიზაცია და ჩვენ აი ამის დარღვევა მოვიწადინეთ რა. ამიტომ პირველ რიგში ეს არის ღირსეული ხალხის გაერთიანება, რომელსაც ღირსება თავისი როგორც პროფესიონალური, ისე ადამიანური რაღაც ეტაპზე ამოწყავს, ხო? რაღაცას ვერ ხვდები, ვერ იმაშობი, რას ფიქრობს ეს შენი ხელმძღვანელობა შენამ ღირსებასთან და დასაქმებასთან დაკავშირები და აი ამას არეპოები. და პროფკავშირი ზუსტადაც არის საუკეთესო გამოსავალი, რომ აი კანონიერად ერთობით, ძიმემძიმეთ, აი ესეთი წესიერი ნაბიჯები დაარღვი ეს სტერეოტიპი და ის უნდა შეგნებინო ადამიანს, რომ შენც ისეთივე წარმომადგენელი ხარ, კომპანია იქნება, საწარმო იქნება თუ რაც გინდა იყოს, როგორც ის, უბრალოდ რანგით ახარ დაბალი. ეს იმას ყო არნიშნავს, რომ მოქალაქეობა ან პატრიოტიზმი შენი კომპანიისა რამეთი ნაკლები გაქვს. აი ამ გზას მივყვებით გენცოლე ჩვენ და იმიტომ გულხარია, რომ თქვენ აი ამ წყობში ჩადეკით და აი რაღაც ესეთი უფრო პროგრესული ხალხთა ერთობის კავშირი იქნება. რობერტ, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა, ჩვენ ასე ვსაუბრობთ პროფკავშირებზე, განსაკუთრებით ალტერნატიულ პროფკავშირებზე, ან ჩვენ ვახსენეთ, რომ აი საბჭოთა ნოსტალგიას ავიტყერ გამოძახილივით ამ პროფკავშირს, როცა ახსენებთ თვითონ სიტყვას და პირველი ახსენოთ თქვენს თქვით უწიოლკები და სამხედროების დღებზე, დღეზე მამაკაცისთვის და ქალთა დღეს ქალებისთვის, ყვავილებს და რაღაც საჭიროების ყიდვა. მაგრამ თქვენ დაინახეთ საჭიროება, რომ ალტერნატიული პროფკავშირი შეგექმნათ. ჯერ რატომ დაინახეთ, რომ არა არსებული პროფკავშირით, არამედ ალტერნატიული პროფკავშირით გავაკეთოთ ეს საქმეო და კონკრეტულად რამ მიგაღებინათ ეს გადაწყვეტილება? თქვენ ეს გადაწყვეტილება ჩვენზე ადრე მიიღეთ, ჩვენ 6 წელი გავიდა ხო მას მერე, რაც ჩვენ მივედით ამაზრამდე და შესაბამისად ერთ-ერთი პირველი მედროშე იყავით, შეიძლება ითქვას, ამ პროცესის გაცილებით რთული იქნებოდა თქვენთვის ამ გადაწყვეტილების მიღება. იცით რა არის, აი იდეალური სიტუაცია, აი ჩვეულებრივი იმისთვის, აი პროფკავშირის რა არის, რომ აი სამკუთხედი როცა არსებობს: დასაქმებულები, დამსაქმებელი და სახელმწიფო. ეხლა რეგიონალური მართვის და აი მის ჩარტვით, რომ უშუალოდ პირველ პირებთან მისვლა არა, მაგრამ აი სახელმწიფოს წარმომადგენელი. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ისეთი სინამდვილე არაა, აი ეს სამკუთხედი აღარ არის რა. ფაქტიურად აი ორკუთხედი არ არსებობს, აი ეგეთი რაღაცა რა, დამსაქმებული და სახელმწიფო ერთ პოზიციაზე და დასაქმებულები მეორე პოზიციაზე. ეხლა ისე მიდის სიტუაცია, წეხანაც ახსენებით ხო, რა ხდება კერძო სექტორში, სპარში და ათასი უბედურება, როგორ ვიღუპებით, ვიჩეხებით ამ შენებებიდან რაღაცა, რომ ბიჭო ამ ხალხს ეტყობა რაღაც დავავიწყდით რაღაც ეტაპზე რა, დავიწყდით რომ ჩვენ ჩვეულებრივი მოაზროვნე ადამიანები ვართ, ჩვენი პრობლემები, ჩვენი აი თვითცნობიერები და გვინდა რომ ამ ქვეყანას რაღაც კაი შევძინოთ. ეხლა თქვენ რომ იცით აჭარის ტელევიზიაში რა ხდება, თქვენზე კარგად განა შეიძლება ვინმე მიწოდეს? თქვენ რომ ამ პრობლემას წამოწევთ, ამაში მარტო ის ხო არ არის რომ თქვენ თქვენი პრობლემა დაანახოთ ვინმეს და სხვა ყველაფერი აგეკითხებათ რა, ამის გადაჭრა ხომ მოგა თქვენი პრობლემის რა, ისია ჩვენთანა და საერთოდ ყველგან უნდა ეგრე იყოს რა. პროფკავშირი მაგას გეუბნებით რომ მშვიდობიანი გზა არის აი ამ პრობლემების გადასაწყვეტად. თუ ჩვენ დაგუჯერებთ ჩვენი უშუალო დამსაქმებელი, რომელიც ახლა სამწუხაროდ უკვე დამონებლებად იქცენ ნენლე და რაღაცა დააუსტოთ მათ. აი ამას თუ დავაჯერებთ, რომ ჩვენ ეს ჩვენი პრობლემა სწორედ მიგვალდა, ის გადაჭრის გზაც რაღაც შეგვიძლია შევთავაზოთ, იმიტომ რომ ჩვენზე წყდება ეს ყველაფერი, ხომ თავარ საქმეს ხო ჩვენ ვაკეთებთ რა, უფრო ადვილი იქნება ურთიერთობა რა, მაგათგან უარს ვიღებ ჩვენ. აი ჩვენი უშუალო ხელმძღვანელებისგან რა, იმიტომ რომ ვიღაცას უნდა დაეკითხონ, ვიღაცას უნდა აზრი კითხონ და ამიტომ ვიფიქრეთ, ხო არ ჯობია ისეთი პლატფორმა შექმნათ, რომ პირდაპირ იმ პირველ პირთან მივიდეთ და აუხსნათ ჩვენი ის რა. ისე კი არა რაღაც დებოშით გაფიცები და მიტინგები, არა ჩვეულებრივად რეალურად რა გამოადგება ჩვენ საწარმოებს და იმ ტერიტორიებს სადაც ჩვენ მოღვაწეობთ რა. აი მე მგონი ძალიან იული გასაგებია, უბრალოდ ეხა მე ცოტა ვღელა ვარ, არ ვიჩეული ეთერეს პირდაპირ ეთერეს მით უმეტეს, მაგრამ ეს ნერვული ის მალაპარაკეს, მაგრამ ეგ არის არსი პროფკავშირების რა.
ჩვენზე კარგად ამ პრობლემას ვერავინ ვერ ხედავდა, ჩვენზე კარგად ამ პრობლემის გადაჭრისასაც შეიძლება ვერავინ ვერ დაინახოს. ხელი შეგვიწყონ ამაში. ჩვენი აზრი ბოლომდე გაეთვალისწინონ, მე კი არ ვიძახი, მაგრამ რაღაც ეტაპზე მაინც გაუწიონ ანგარიში რა. ბატონო რობერტ, თქვენ საუბრობთ, რომ ჩვენზე კარგად ვერავინ ვერ ხედავსო პრობლემასა და სწორედ ამ პრობლემის მოგვარება გვინდა რაღაც შინაურული გზით, რომ ხელმძღვანელობას ანო. ან უშვებთ თუ არა რაღაც ისეთ სიტუაციას, რომ საკუთარ თავს რადგან თქვენ თვითონ იცავთ პროფკავშირების საშუალებით, ხომ? შესაძლებელია, რომ რაღაც კანონის წინაშე თქვენც გქონდეთ რაღაც ხარვეზი, თუმცა ამ შემთხვევაში როგორ ხდება მორიგება, როგორ ხდება საკუთარ თავთან გაცნობიერება იმის, რომ შეიძლება თქვენც არასწორად აკეთებთ რაღაცას და კანონს არ ღვევთ. ანუ ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ ხელმძღვანელობის პრეტენზიები, დასაშვებობა სადამდეა, მოკლედ. შემოკარგო, ეხლა მისმენთ მე იმას კი არ ვიზახი, რომ პროკავშირები ყოველთვის აი ხმლის წვერზე უნდა ვიყოთ. არა, ჩვენ ხო ყავს ის ხალხი, ვისაც იურიდიული განათლება აქვს, ჩვენზე მეტი ეკონომიკური განათლება აქვს, ჩვენზე მეტი და იმათთან კონსულტაციებს მე ამ ზიარში. ანუ პროკავშირებში ყოფნა არნიშნავს, რომ კანონთან მართლები არ ვიყოთ ჩვენს, ხო? ანუ კანონთან არა, ყოველთვის მართლები უნდა ვიყოთ. რა ჩვენ მაგას ვიზახით, რომ კანონიერება უნდა იყოს ყველაფერში, გემცული. ეხლა სულ გაწერილია პუნქტებში, როგორი შრომის უფლებები გვაქვს ჩვენ? რამდენ საათიანი სამუშაო დღეები უნდა კონდეს, როგორი დაცულობა უნდა კონდეს, მაგრამ განასრულდება ეს კანონი? განასრულდება? ჩემო კარგო, და ეხლა ჩვენი პირველი ის რო წამოწეთ, რომ მინიმალური ხელფასი არ უნდა იყოს ის, რაც შემარცხენელია დღევანდელს, ხო? აი ამის თქმა, ხო, არ უნდა ჭირდებოდეს პროკავშირის წარმომადგენელს. ესეც ყველამ უნდა იცოდეს, ხო? იცით რამდენია მინიმალური ხელფასი? დაგამწუხრებ და 20 არია, რომელი წერია. შევარნადის დროინდელი ის არის რა, მაგას გეუბნებით რა. და დღეს ეხლა ჩვენ რო ამაზე ვლაპარაკობთ, ვიღაცას უნდა რომ გაგოჩმოს და გვერდზე გაგწიოს რა. აი ხო დამამცირებია ეს ციფრი, მინიმალური ხელფასი 20 ლარი, თუეში, თუეში არა. დიახ, შევარდაძის დროინდელი ბზანებაა, კი ბატონო. და იმიტომ არავინ აღარ განიხილა ეხლა და ჩვენ ვავიღეთ ჩვენ თავზე ამის უფლება, რომ ამაზე ვიღაცა შევახსენოთ, ეს ცუდი ტონი ხო არ არის? არა, ნამდვილად. ერთი კითხვა მინდა კიდე დაგისვათ, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად გვიწევს რაღაცა სკეპტიციზმის და რაღაც ნიჰილიზმის გარემოში ცხოვრება გვიწევს, როცა ადამიანებმა თითქოს ხელი ჩაიქნიეს ბრძოლაზე და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათ შორის პროფკავშირების მიზანიც უნდა იყოს, რომ ეს ადამიანები გამოვაფხიზლოთ და რწმენა დაუბრუნოთ, რომ ბრძოლას აქვს აზრი მიუხედავად იმისა, ახლა თავს როგორ გრძნობ. აი თქვენი მაგალითი მინდა რომ მოგვიყვეთ, როგორც მაგალითი, რამდენად მოახერხეთ ამ პროფკავშირით თქვენი უფლებების, თუ სრულად არ, ანუ ეხა ბუნებრივია ყველა მოთხოვნას არასდროს არავინ არ დაგვიკმაყოფილებს, მაგრამ რაღაცა ნაწილის აღდგენა და რაღაც ნაწილის რეალიზება რამდენად მოახერხა პროფესიულმა კავშირმა. აი გეთქვა, მაშინ აი ყველაზე იმას გეტყვი რა, მძაფს რაც არის ჩვენში. ესე იგი ჩვენ მეტრო რო დავკეტეთ, 3 დღე იყო თბილისში 2018 წელს ზაფხულზე გადაგეტყვანეთ უცებ რა. აი ჩვენ კარგად ვიცოდით რა, რომ ამა ჩვენი ოჯახის, აი უშუალოდ ჩვენი ოჯახის წევრებს უკეთავდით მეტროს. იმ სიმწყის ხალხს, ვინც მეტროთ ისარგებლობს, ხო? წარმოიდგინე და როგორ უნდა მოხოდროლიყავით იმ ხალხის თვალში, რომ აი გეთქვა, რომ ეს ჩვენი პრობლემაა და გულამდე ახლოს მიიტანეთ. აი იმდენი მოახერხეთ ამ ლაპარაკებით, საუბრებით და იცით რა არის, აი შავი პიარის პიარია, ხო? როგორ ჩვენ გვაპიარებდნენ, რომ ჩვენ ახლა მეტროს თუ ღირებულების გაზდას მოვითხოვდით, ეგრე არისო და მაგაზე სულ ყოველთვის ვიძახით. მართალია იმ ხელა ტრიბუნა ჩვენ არ ქონია, რომ გამოსულიყავით და საქვეყნოდ გვეთქვა, მაგრამ ხალხისგან მივიღეთ ეს ის რა. რახან ჩვენ პრობლემას წვითავთ, ეს იმას ირნიშნავს, რომ ამ პრობლემაში ვიმარხებით რა. სხვა პრობლემას გვაინტერესებს და ზუსტად ეგ არის, რომ ღირსეული კაცი ღირსეულ ნაბიჯებს გავს. შეიძლება იმძულიდან ჩვენ მეტად გამარჯვებული თუ ნაკლებად მაგაზე სხვა ლაპარაკობს, მე ვერ გეტყვით, მაგრამ სწორი ნაბიჯები რატო გადავდგით ის, რომ დღეს აი პროფკავშირების ალტერნატიული პროფკავშირების ახალი გაერთიანება შევქმნით. იმიტომ რომ აი ესეთი გვერდში დგომა, სოლიდარობა, რაც გინდა მაგარი იყავ ერთი კაცი, თუ გვერდში არავინ არ აყავს, ისე უბრალოდ ვერ მომიხოდები რა. ბოდი შეფსიფოზე. ხო და აი ამას გეუბნებით, რომ სოლიდარობა გავიგეთ რა არის, რომ სხვადასხვა პროფილის ხალხი ერთმანეთს გვერდში რო უდგათ. აი ზაუტაშვილი ნინო, ხო? ჩვენი ძალიან და ახლო მეგობარია, ორგანიზაციულად გეუბნებით. იმიტომ რომ იმდენი кай გაგუკეთავ ახალბატონა და მისმა ტელევიზია, რომ ხალხს დაანახა ვინ იყავით. იგივე EMC გამოდიოდა კოტე ერისთავი, ძალიან кай და кай ურთიერთობა მოგ ამ ხალხთან, სოციმუშაკებთან და საერთოდ თქვენთანაც მზადა ვართ თუ დაგიდგეთ გვერდში თქვენ პრობლემებში და ჩვენი პრობლემებს გაგაზიარებინოთ და საერთო ამოსავალი ის იქნება, რომ ამ ქვეყნის პრობლემებს ჩავწვდეთ. რაც ნებისმიერი შრომელი ადამიანი ის პრობლემა, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი ვერც განვითარებაზე ილაპარაკებს, ვერც იმას, თუ შრომის პოლიტიკა პირველი პოლიტიკა არ იყო ქვეყანაში. თუ ხალხს არ ეკნა შრომა დაფასებული, შრომა უსაფრთხო და შრომა ღირსეული, ის ქვეყანა არ განვითარდება, ჩემო კარგო რა.
ეს არის ჩვენი აზრი და ამას ვიყვები და არ მგონია ვინმე ამას შეგვეწინააღმდეგოს, ხო? შრომელები მოხედელობაში, თორე ვისაც ცუდი უნდა ჩვენი რა თქმა უნდა წინააღმდეგი. ბანო რობერტ, პრინციპში დამთავრდა ჩვენი საეთერო, რომ მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. ჩვენ თავდაპირველად ნინომაც გითხრა, რომ მემორანდუმს გამოგვიგზავნის ამ გაერთიანების, რომელზეც თქვენ საუბრობდით. ჩვენი გადაცემა და ჩვენი პროფესიული კავშირი იგულეთ, მოკლედ მოკავშირეებად შრომითი უფლებების ბრძოლაში, ხო, როგორც ვიყავით ადრე, ამის მერე შეგვიქნებით გაორმაგებული ძალებით. რობერტ მარგიშვილი მეტროს პროფესიული კავშირების ერთობა 2013-ის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში.